მე მინდა გავაკეთო განცხადება დღევანდელ ფაქტთან დაკავშირებით. მე ვარ შეიარაღებული ძალების თადარიგის ოფიცერი დავით ნემსაძე. ვარ არმიის სამოქალაქო კონტროლის ჯგუფის მეთაური. ვარ ეროვნული ფრონტის საინიციატივო ჯგუფის წევრი და ვინაიდან მაქვს პასუხისმგებლობა თმენის ვალდებულება, რომელიც არ გააჩნია დღეს უამრავ სახელმწიფო მოღვაწეს და მოხელეს. მქონდა იმის ვალდებულება შემენარჩუნებია წესრიგი და სიმშვიდე დღევანდელ თავდასხმასთან დაკავშირებით. ამიტომ ვიმოქმედე წესის და კანონის შესაბამისად, რომელიც უზენაესია ჩემთვის, რომელსაც მე მივეცი ფიცი დამეცვა ის. რაც დღეს მოხდა, ეს არის ტიპიური თავხედობა. ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება გაუსწორდნენ სამოქალაქო აქტივისტს, რომელიც ლაპარაკობს სიმართლეს და რომელიც ამ ხელს უწყებაში ჩაბუდებულ კორუფციას, ნგრევას, რასაც მიყავს სახელმწიფო გარდაცვალებამდე. ეს არის ერთობლივი ღონისძიება, ეს იყო ტიპიური თავდასხმა, ჯგუფური თავდასხმა, ჯგუფური თავდასხმის წესი, ოპერატიული მიდევნების, თვალთვალის და სრული ოპერატიული სახის ღონისძიება, რომელშიც ჩართული იყო მანდილოსანი და დღეს სახელმწიფო უშიშროების სამსახურს არ უნდა ამის გამოძიება, ეს იყო გავლენის აგენტებით გაკეთებული ღონისძიება. უახლოეს დღეებში ჩვენ გვქონდა დაგეგმილი საპროტესტო აქცია იზორიას მეუღლეს, სადაც მუშაობს ნავთობ კომპანიის წინ. დღეს უწყებას აქვს მცდელობა, რომ ეს თემა დაიყვანოს ქუჩის დონეზე, სახელმწიფო მნიშვნელობის საკითხი და გაატაროს როგორც ხულიგნური გარჩევა. როგორც თავის დროზე სააკაშვილმა გელაშვილს მოუწყო ესეთი ინსპირაცია, დღეს იზორიას აქვს ამის სურვილი. მე ვაცხადებ ამას ოფიციალურად, რომ დღევანდელი მოქმედება შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის იყო დანაშაულებრივი, იყო პროვოკაციული და კონკრეტულად მე თქვენ ამას გამოგიტანთ და განახებთ. ჩემი ადგილმდებარეობის შესახებ ერთ-ერთი ტელევიზიის ოპერატორის მიერ გადაესცემოდა სრული ინფორმაცია პირებს, რომელმაც დაგეგმეს და შეასრულეს ეს პროცესი. ეს იყო ჯგუფური წესით გაკეთებული თავდასხმა. ზუსტად ამ წუთში მე ჩემი ხელის მოწერით, ჩემი ნების საფუძველზე გამოწერილი ვარ სავანტყოფოდან. მე იქ შემთავაზეს 48 საათი უნდა გავჩერებულიყავი უცხებაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხაზს ამას არ უსვებ, მე არა ვარ მამაკაცი, რომელსაც ესეთი ნაკაწრების და თუნდაც ფიზიკური შეურაცხყოფების ეშინია. მე მეშინია სახელმწიფოს მხრიდან ესეთი დამოკიდებულების, რომელიც იწვევს ფსიქოლოგიურ ტერორს და რომელიც არის ანტიკონსტიტუციური საქციელი, რომელშიც ჩართულია ირაკლი სესიაშვილი, სახელმწიფო უშიშროების სამსახურის მაღალჩინოსნები, ბატონი ხოჯავანიშვილი, რომელიც ჩემთან გარიგებას ცდილობდა, ბატონი ტაბატაძე, რომელიც ჩემთან გარიგებას ცდილობდა, ბატონი გენერალური შტაბის უფროსი ვლადიმერ ჩაჩიბაია, რომელმაც არაერთხელ დამემუქრა სიცოცხლის ხელყოფით და მათ შორის საქმე იყო აღძრული და ბევრჯერ დააფარეს ხელი და ვინც ხელი დააფარა დღეს ბატონი სენკო ძაგნიძის ხელმძღვანელობით შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო ბიუროში მუშაობს. ეს არის გულისამრევი. კიდევ ერთხელ ვაცხადებ, თუ 24 საათის განმავლობაში ამ საკითხს არ მიეცემა სათანადო შეფასება, მე მოვითხოვ პოლიტიკურ თავშესაფარს. მე არ მეშინია, ვიყო აქ და ვიბრძოლო, მაგრამ ირაკლი სესიაშვილს მიმართავ, რომ თურმე ყველაფერი მეპატიება გარდა პოლიტიკური განცხადებისა, დღეს მე ვაკეთებ აქედან პოლიტიკურ განცხადებას. აი ამ ცარიელი გმირთა მემორიალიდან ფიზიკურად ცარიელი, რომელსაც თქვენ არ დაუყენეთ, დაცვა ამ გმირთასულებს დაცვა არ ჭირდება, აქედან ვაკეთებ ამას. და ვფიცავ ამათ წინაშე ვფიცავ, რომ მე პირადად არავის ცოლი არ მაინტერესებს, მე არავის ცოლის სახელი არ ვიცი. ადამიანებმა, გავლენის აგენტებმა, რომლებმაც მიზნად დაისახენ ეს ეროვნული საქმე, დღეს არ დაგავიწყდეთ, რომ 9 რიცხვია. 9 აპრილია დღეს, ეს არ არის შემთხვევითი აქტი, ეს ეროვნული ძალების მიმართ გარტყმული ხელია. მე სპეციალურად შევიკავე თავი, რომ ვიღაცა ლაწირაკს ხელი არ დაუბრუნო. სპეციალურად არ ავყევი ამ პროვოკაციას და ვიმოქმედე ასე. დღეს ველოდები მე სახელმწიფოს მხრიდან ველოდები რეაქცია. სად არის სახელმწიფო? სად ცხოვრობ ჩვენ? რომელ სახელმწიფოში ვცხოვრობ ჩვენ? სად არის სახელმწიფო? პირადად ვამბობ, მე ვერანაირი ფიზიკური ტკივილი, ვერანაირი დაზიანება, ვერანაირი მე შეურაცხყოფას ვერ მომაყენებს, გარდა იმისა, რომ სახელმწიფო არის მოძალადე დღეს გადაქცეული და სახელმწიფო უშიშროების სამსახურებში იგეგმება და სრულდება ესეთი სახის პროვოკაციები. პირდაპირ ვამბობ, მე ვიხსნი აბსოლუტურად ყველა მანდატს, ჟურნალისტურ მანდატს, სამოქალაქო მანდატს ვდგები ლუსტრირებული ჩემი საზოგადოების წინაშე. მე ამ ბიჭების სულის წინაშე ვიტყვი, თუ შეცდომა არის, მე შემიძლია ბოდიში მოვიხადო, მე მომაკვდინებელ შეცდომებზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ როდესაც ადამიანები მიზანმიმართულად ცდილობენ შენს ოპერატიულ პროვოცირებას, ეს არის განზრახ საქმეში, სისხლის სამართლის საქმეში შენი ჩათრევა და ამაში მთელი სახელმწიფო მონაწილეობს, ხო? მე ამას არავის არ ვაპატიებ. რომელ ფიზიკურ ტკივილზეა ლაპარაკი, როცა აქ დგახარ? როცა შენ შენი სახელმწიფოს იდეისთვის იბრძვი, მე მეტი სხვა არაფერი არ მაინტერესებს. და კიდევ გახარიას მოუწოდებ აქედან, რომ თითქოს მე განცხადება ესეთი გავაკეთო და ისეთი გავაკეთო. არანაირი განცხადება, თანამონაწილე ხარ ამ საქმეს. ჩვეულებრივი თანამონაწილე ხარ. ეს არ არის 120 მუხლი. ეს არ არის მსუბუქი დანაშაული, ეს ძალიან მძიმე დანაშაულია. და დღეს მე ჩემი ენერგიის უკანასკნელ ნაწილს ვხარჯავ. მე არა ვარ ის კაცი, რომ ამ დროს ლოგინში წამოვწვე, სადღაც სავანტყოფოში და ეს ყველაფერი ავიტანო. სახეობები, მასხარები და გააკეთოს თავდაცვის სამინისტრომ განცხადება, რა დონის შეიარაღება არის გასული ღამის შოუს, ამის შოუს, იმის შოუს ვარსკვლავებზე. რა იარაღები არის გადაცემული შეიარაღებული ძალებიდან ამ მასხარა პერსონებზე კანონდარღვევით. ჩემი ბრძოლა და ჩემი ომი არის წმინდა და მე ამის იმჯერა. მე ვიბრძვი სახელმწიფოს სახელით, მე არ ვებრძვი სახელმწიფოს. და კიდევ ერთხელ, თელმა ელიტამ და არა მარტო ელიტამ, თელმა საზოგადოებამ იცოდა, რომ გუშინ მე მისული ვიყავი საგარეო საქმეთა სამინისტროსთან. ჩვენ ვიყავით აი ამ ჯგუფთან ერთად. ჩვენ ჩვენი მოქალაქეების ბედი გვაწუხებდა, ხო? ყველა შეეძლო იქ მოსვლა და ჩემი ნახვა, მაგრამ მათ ეგ არ აწყობდათ. მათ გაწყობდათ ეს ოპერატიული პროვოცირება, რადგან საზოგადოების და ჯგუფის წინაშე ესეთი დონის პროვოკაციის მოწყობა არის რთული. და კიდე ბოლოს მოგიწოდებთ და გეუბნებით, ჩვენ არავისი არ გვეშინია. დედას გიტირებთ საბოლოოდ. იზორია, ფეხებით დაგკიდებ, შენ მე შე არა კაცო, დედას გიტირებ. მე მინდა მივმართო აქედან აი ამ ტაკი მასხარებს, აი ამ ლაჩრებს, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით კურდღლებს და ქათამებს. 7 კაცი ჩუმად რო უსაფრდება ვიღაცას. მე ამ ბიჭების სულის წინაშე ვიძდებ. სანამ შენ ნაძირალა იზორია, სანამ შენ ნაძირალა ჩაჩიბაია, სანამ შენ ნაძირალა ნაცო, ქოცო, გახარია და სხვა ნაძირლებო, თქვენ არ ამოყირავდებით ქართული საზოგადოების წინაშე და თქვენ არ დასამარდებით 92 წლიდან მოთხრეულა შევარდნაძის ხუნტა. ნაძირლებო, მანამდე ჩვენ არ მოვისვენებთ. ვის რა გაგიკვირდათ ის, რომ მე ვიღაცა შევაგინე, იმსახურებდნენ, იმიტომ რომ ძმა იყო ჩემი, რომელსაც ასეთი შეურაცხყოფა, ასეთი პროვოკაცია მოუწყვეს, ასეთი არაკაცობა გაუკეთეს და ჩაუსაფრდნენ. თუმცა ჩემ ძმა ჩემგან განსხვავებით ცივი გონება ეხო და გააკეთა ის, რაც კანონის წინაშე მოსაქცევი იყო. გინდათ თქვენ? სისხლი გინდათ? ომი გინდათ? მიიღებთ მაგ ყველაფერს, მაგრამ ჯერ გეუბნებით. პირდაპირ გეუბნებით. სამართალდავცამ სისტემებს. დააკავეთ დამნაშავე, რომლებმაც ჯგუფური თავდასხმა განახორციელეს. არ დააკავებთ და გარეთ გამოუშვებთ? აგებს პასუხს მაშინ აი ისე როგორც უნდა აგოს და ჩვენ ნუ წაგვიყვანთ ამაზე. თქვენ მართლა ლაჩერებო და კურდღლებო, რომელი ვის უკანალში იყავით ჩემ ძვრალი ომის დროს ღმერთმა იცის და ქუჩაში დგეხით ძველ ბიჭურად ვითომ, რა ძველ ბიჭური 7 კაცი ყველაზე მეტი ლაჩრული, ზურგშიდანა ჩარტყმული, თქვენ შევარდნაძის ნაბიჭურებო სულ ყველა თქვენ და გეუბნებით აგერ კიდე ერთხელ უკანასკნელი წვეთია აგერ ჩვენ რომელიმე წევრს თმის ღერი ჩამოუვარდება. პირობას ვდებთ და პოლიცია და კანონი არ იმოქმედებს. მაშინ ჩვენ ვიმოქმედებთ ისე როგორც უნდა ვიმოქმედოთ. გინდათ მიიღოთ, მაშინ იცოდეთ თქვენი თავი და ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებაც სამშობლოსთვის გავიღეთ ყველაზე ძვირფასი სიცოცხლე. და ამის იქეთ 10 ჯერა ვართ მკვდარი, ვეღარ მოკლავ და ვერ შეგვაშინებ, ვერც გვიყიდებ. მე კიდე ეხლა ვიტყვი. აი აქ არიან ჩემი ნათესავები, აქ წერია ჩემი ნათესავები. აქ ჩემი წინაპრების ძვლებია, რომლებსაც არასდროს ხელის გაღება და ძალის გამოყენება არ შეშლია. მე აი იმ პატარა ლაწირაკს, რომელიც ჩემი ხელის მოქნევაზე შეიძლება წელში გადამწყდარიყო, ხო? მე თავს ვერ ვაკადრებდი იმის უფლებას, რომ ხელი დამებრუნებია და წავყოლილიყავი ესეთ არა სამართლებრივ პროცესში. მე ჩემს უკან დგას საზოგადოება, ჩემს უკან დგას თადარიგის ოფიცრები, ყოფილი პროკურატურის თანამშრომლები, ყოფილი უშიშროების თანამშრომლები, მთელი ძალოვანი სისტემა დგას, რომელიც მე ერთნაბიჯს არ მაპატიებდა, იმიტომ რომ მე მათ ინტერესებს, მათ უფლებებს ვიცავდა, ჩემი ემოციები, თუნდაც აგერ გეტყვით პირდაპირ რა, მე სრულიად ვიზიარებ იულიუს კეისრის მორალს, როდესაც მან თქვა, რომ კეისარი უნდა იყოს ეჭვებზე მაღლა. დიახ, მე ვდგავარ ეჭვებზე და ემოციებზე მაღლა. ეს ჩემი იარაღია. ეს დღეს ჩემი საზოგადოებრივი იარაღია. თუ ჩვენ ვერ შევდგებით საზოგადოებად, მე ნამდვილად მექნება იმის სურვილი, რომ დაგტოვოთ აქ, დაგტოვოთ და დადგეთ ამ ბარიერის პირისპირ. მე დღეს უამრავ ადამიანს ვიცავ სისტემებში, სხვადასხვა უწყებებში, უამრავი ინფორმაცია შემომდის და მათი ბედი მე ხშირად გადამიწყვეტია, არის ის, რაც ტელეეკრანების წინ არ ითქმის. და ნამდვილად მე ვერ მივცემ ჩემ თავს იმის უფლებას, რომ ჩემი განეიტრალებით მათი ბედი გავწირო და დავღუპო. ლევან იზორია გადააყენეთ ეგ მკვლელი, ეგ უსინდისო, ეგ მაიმუნი, მის მორალშია ეს ყველაფერი, მის საზოგადოებრივ ცნობიერებაშია. ამ ადამიანობის დროს ესეთი ძალადობა არის მიღებული, ეს არის ფაქტი. და ვსიო მეტი არაფერი არა, დააკვირდით თქვენ ადამიანს, იმ ხელა შეგნება არა აქვს, რომ პასუხისმგებლობის გრძნობა იგრძნოს თუნდაც გვარდიის სარდლობამ, რომ აი აქ ღამე გაუთიონ ამ მიცვალებულებს. მას არა აქვს ამის შეგრძნება და რომელ სახელმწიფოებრივ აზროვნებაზე უნდა ვილაპარაკო, რომ არ დაინტერესდეს, რომ თითქოს მე არ მომექცეს. ასე გეტყვით აგერ პირდაპირ, მე მომეწოდა ინფორმაცია, ზუსტად მე მომეწოდა ინფორმაცია, რომ ლევან იზორიამ მის ეგრეთ წოდებულ გენერლებთან ილაპარაკა, რომ მე ნემსაძეს ჩემი ცოლის შეურაცხყოფას არ შევარჩენ. ბატონო ლევან, ვის რაში აინტერესებს თქვენი ცოლი, თქვენი ცოლი, რომლის მამაც ტიპიური კორუმპირებულია და გამომძალველია. თქვენი ცოლი, რომელიც თქვენ სახელმწიფო ბიუჯეტზე გიზით, სახელმწიფო უსაფრთხოებას კურირებს ნავთობ კომპანიაში. თქვენ როგორ გგონიათ, ეს ყველაფერი თქვენ ცოლზე მაღლა არ დგას? რომელ ცოლზე მელაპარაკები და რომელ ნათესავებაზე მელაპარაკები? მთელი თავდაცვის სამინისტრო და გენერალური ინსპექცია და სხვადასხვა უწყებები გაანეიტრალეს სახელმწიფოს კვლავ. მე არ მინდა ბევრი საუბარი, პირდაპირ ვიტყვი, აგერ მე მოუწოდებ ყველა იმ პოლიტიკოსს, რომელმაც ბევრმა ზურგი ააქცია დღეს ჩემს მონახულებას, უამრავ ადამიანს, რომელიც მობას და მეგობრობას მეფიცებოდა და სინამდვილეში დაიმალა, მაგრამ მადლობა მინდა უთხრა იმ 10,000-ობით ადამიანს, რომელიც მზად იყვნენ ჩემ დაძახილზე მოსულიყვნენ. ბატონი სანდრო გვედგა გვერდში ბედაზე ბოლომდე. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი ამას, როგორც და ირაკლი სასიაშვილმა მინდა მომისმინოს ეს ამ თავხედმა ადამიანმა. მე დღეს ვაკეთებ პოლიტიკურ განცხადებას. თქვენ მე როგორც ოფიცერი ვერ გამანეიტრალეთ, მაგრამ როგორც სახელმწიფო მოხელე თქვენ მე წამართვით იმის საშუალება მე ჯარისკაცებისთვის ამეხსნა ეროვნული ცნობიერება რას ნიშნავს, მაგრამ თქვენ ვერ წამართვით დღეს ჩემი სამოქალაქო აქტივის როლი. თქვენ მე ეს როლი ვერ წამართვით და თქვენი მასკარებით ანტისახელმწიფოებრივ როლებს ძალიან ბევრს ირგებთ. რა აზრი ქონდა ამას? ახალაიას აგენტები იყვნენ თუ დღეს თქვენი აგენტები არიან რა. ეს ადამიანები ანგრევენ სახელმწიფოს. მე კიდევ ერთხელ გეკითხები, შე უსინდისო, შე უნამუსო, შე მართლა ოჯახის კუჭზე გამავალო ბრჭყალებში სახელმწიფო ვირთხა შენ. და კობა კობალაძეს ვეუბნები აქედან, ნუ თუ როგორ არ გწვენია კობა რომ მაგ ნაბიჭვარ შენ ესე იტან. მაგ აი გეკითხები, შენ პასუხისმგებლობას ვერ გრძნობ ამ ყველაფერზე? შენ როგორ პასუხისმგებლობას ამაზე ვერ გრძნობ დღეს რაც აქ ხდება? ნუ თუ შენ ეს როგორ გაძინებს? ნუ თუ როგორ გაძინებს ეს ყველაფერი? კოჰაბიტაცია და ამათი შედეგი. არანაირი კოჰაბიტაცია, ესაა ტიპიური მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა გააჩუმო ადამიანი, როგორ უნდა დაატერორო და მე პირდაპირ გეუბნებით, უამრავი ადამიანი დღეს მზად არის იმისთვის გააქტიურდეს და გვერდზე გამოვიდეს და დაგვიდგეს, მაგრამ დღეს ეუბნებიან ამათ, რომ აი თქვენ გაიზიარებთ ამის ბედს, იმიტომ რომ კანონი არ იმუშავებს. მე მოუწოდებ სახელმწიფო უშიშროების თანამშრომლებს, ეს არის ჩვენ გავაკეთეთ ზუსტად 4 დღის წინ. 4 დღის წინ ბატონ სანდრო ბრეგაძესთან ერთად ჩვენ ვიყავით ის კატეგორია, ჩვენ გვითვალთვალებდნენ და ეს ოპერატიული ინფორმაცია დავდევით შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩვენ ვთქვით, რომ ზუსტად ვალერი გელაშვილივით აპირებდნენ ანგარიშწორებას ჩემზე. და რა არანაირი რეაგირება, ნუ თუ ეს გახარიას არ ეხება. ეს ადამიანი არ მოძრაობს, ეს ადამიანი არის ტიპიური სისტემის წევრი, რომელიც დანაშაულს მფარველობს დღეს. შედეგიც. პროკურატურას რაც შეეხება, პროკურატურა არის გამპრავებელი ამათი ცოდვების. მოდი დავასრულოთ ეს ყველაფერი დღეს და ხვალინდელი დღე თქვენ კისერზე იქნება როგორც მათრა. არავის არაფერი არ შეგრჩებათ რა. არავის ჩვენ არ გვეშინია რა. გეუბნებით, თქვენ ხარჭებს, თქვენ საყვარლებს, თქვენ ცოლებს მოუარეთ ოჯახში. ოჯახში მოუარეთ და ჩვენ დაგვანებეთ თავი და გეუბნებით კიდე ერთხელ. მიწიდან ამოგიღებთ, ვერაფრით ჩვენ ვერ შეგვაშინებთ. თმის ღერი ჩამოუვარდება რომელიმე. მოგიწოდებ პოლიციას, დააკავეთ ეს ნაბიჭურები. სანამ პირად ჟურისძიებაზე გადავალთ ჩვენ თვითონ. მიხედეთ კანონით. ბოლოს ვიტყვი ერთ რაღაცას. ჩემი ბოლო სამსახური იყო შეიარაღებისა და ტექნიკის სარემონტო ბაზა. მე ამას ხას იმიტომ უსმევ, რომ აბსოლუტურად ყველა იარაღს, საბჭოთა წარმოების იქნება ეს ამერიკული წარმოების, იქნება ეს შეიარაღება სხვა ქვეყნის. მე ამ შეიარაღებებს ყველაფერს არასრული და სრული დაშლა აწყობის და რემონტის დონეზე ვიცნობ უამრავ შემთხვევაში. მე არასდროს არ მომსვლია, თავში მეტარებია კანონსაწინააღმდეგოდ იარაღი, ან ჩაუსაფრდი ამ სამ ნაძირალას, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და გაუსწორდე მათ, თუმცა შემიძლია ბევრზე კარგად ვისვრი და ბევრზე კარგად გამომდის ეგ საქმე. მე დღეს თავში ესეთი რაღაცა არ მომდის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ სახელმწიფოებრივად, მე სხვანაირად აზროვნების უფლება არ მაქვს. თუმცა ამათ მე დაახლოებით 3 წუთში გავანეიტრალებდი. დამიჯერეთ, თუ სახელმწიფომ არ იმუშავა, ეგ მუჭი ჩემზე მორტყმული კი არა, ეს იქნება თქვენზე მორტყმული მუჭი და ეს იქნება თქვენზე ნასროლი ტყვია. ჩემი სისხლი თუ ოდესმე იქნება, ეს იქნება იზორიას, სესიაშვილის, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის და ჩაჩიბაიას კისერზე. მოგესალმებით, მე აი ახლა ცოტათი გვიან შემოვერთი ჩვენ მეგობრებს. მე მინდა ერთი რამ განვაცხადო. დათომ აბსოლუტურად სწორად აღნიშნა, რომ 4 დღის წინათ ჩვენ მოგვივიდა დადასტურებული ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ დათო ნემსაძეს უპირებდნენ გასწორებას ისე, როგორც თავის დროზე ვალერი გელაშვილს გაუსწორდა მიხეილ სააკაშვილი თავისი ბანდის მეშვეობით. 4 დღის განმავლობაში დათო ნემსაძეს დაყვებოდა სხვადასხვა ავტომობილები, რომლებიც ჩვენ დავაფიქსირეთ და ამის შესახებ ვაცნობეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. ეხლა ვიღაცა შემეკითხება, ვინც დაგზავნდათო, იმას რატო აცნობეთო? აი, მე მინდა მაშინ ყველას შეგეკითხოთ, აბა ვის ვაცნობთ? არ არსებობს სხვა უწყება, ხო? ვაცნობეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ დაყვება საეჭვო ავტომობილები შეიარაღებული ადამიანებით, რომლებმაც შეიძლება განახორციელონ თავდასხმა რომელიმე ახალგაზრდაზე. მივიტანეთ ნომრები, მანქანის ფოტოები, რა ვიცი, ყველაფერი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ერთი პატარა ნაბიჯიც კი არ გადაადგა იმისათვის, რომ დაედგინათ ეს მანქანები და გვითხრეს, რომ ეს არის რაღაცა ოპერატიული ნომრები შეიძლება, რადგანაც ეს ნომრები მანქანას არ ემთხვევა და ასე შემდეგ. დღეს მე მცხვენია, ძალიან მცხვენია, იმიტომ რომ მე ეხლა ვდგავარ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული გმირების მემორიალთან და მიწევს საუბარი იმაზე, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლი ბიჭებს ქუჩაში ხვდებიან და ცემენ და შეურაცხყოფას აყენებენ. აი, ამაზე დიდი სირთხვილი არაფერი არ არის. იმის მაგივრად, რომ ამ ბიჭებს, რომლებიც ცხინვალის შესასვლელთან საქართველოს იცავდნენ, გორში საქართველოს იცავდნენ, აგერ მოდი ერთ წამი, შინდისის ბრძოლის მონაწილე. შინდისის ბრძოლის, აი ფილმი რომ უნდა გადაიღონ და ჩვენს მომავალ თაობებს რომ უნდა მოუყვენ გმირობა. აი იქ ცოცხლად გადარჩენილი გმირი რომ აქ არის და გვიწევს საუბარი იმაზე, რომ ამ ბიჭებს თავს ესხმიან და ქუჩაში ხან რას ურტყამენ თავში და სიკვდილი და სიცოცხლის მოსმობით ემუქრებიან. ვის გვახედრებენ? მსახიობებს გვახედრებენ. ეს არის სამარცხვინო. ძალიან სამარცხვინო არის. ამას დიდი სირცხვილი ამ ბიჭებს თქვენ ხელის გულზე უნდა ატარებდეთ. შეხედეთ ამერიკის შეერთებულ შტატებს, როდესაც ბაძავთ. შეხედეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ომის ვეტერანებს როგორ ეპყრობიან. ხელის გულზე ატარებენ. თუნდაც ავადსახსენებელი საბჭოთა კავშირი გაიხსენეთ თუ როგორ ხელის გულზე ატარებდნენ მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებს. საფრანგეთი შეხედეთ თუ როგორ ეპყრობიან საფრანგეთში ომის ვეტერანებს და შეხედეთ საქართველოს, სადაც ომის ვეტერანებს ხვდებიან და ლაჩხვრულად თავში რაღაცას უტყამენ და თან ეს ყველაფერი ხდება სპეცსამსახურების და ეგრეთ წოდებული სამართალდამცავების დავალებით, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ბიჭებს გააჩნიათ განსხვავებული აზრი და ეხა, როდესაც მინისტრი დგას და სახალხოდ გენერლებთან ამბობს, რომ მე დათო ნემსაძეს ამას არ ვაპატიებ და რაც ვალერი გელაშვილს დაემართა, იმაზე უარესი დაემართებაო და ამის ჩვენებას აძლევს დავით ნემსაძე პოლიციას და პოლიციისგან არაფერი რეაგირება არ არის. მე ვხედავ ერთ რამეს, რომ მაშინ ჩვენ უკვე გვიწევს ჩვენი თავის ჩვენი ხელით დაცვა. აი დღესაც დამირეკეს და მითხეს, რომ თავდასხმა მოსალონელი კვლავ დათოზე, ერმილეზე, უჩაზე, ჩემზეც თავდასხმა მოსალონელი. აი მე პირდაპირ ეთერში გეუბნებით. სროლას ესენი ვეღარ დაგვასწრებენ და წინასწარ იცოდეს პოლიცია. გვაქვს იარაღის ტარების უფლება კანონიერი და პირველივე ესეთ შემთხვევაზე ჩვენ აუცილებლად გაუხვრიტავთ შუბს ნებისმიერ თავდამსხმელს და შემდგომში არ იყოს რამეზე საუბარი, ეს იქნება თავდაცვა. იმიტომ რომ ხედრიონის დრო დაბრუნდა და ყველაზე საშინელება აქ ვიღაცებმა დაწერეს, რომ ერმილეო მიუვარდაო ვიღაცასო აგინ. ერთი ესე არ ყოფილა და გინდაც ესე ყოფილიყო. ეს მე მგონია სოციალურ ქსელში არ არის განსაკუთრებით, ერმილე არავის არ მივარდნია. ამ ადამიანს გაულახეს და თავს დაესხენ თავის ერთადერთ ძმას და იმის მაგივრად რომ რაღაცა სხვა ღონისძიებები გაიტარეთ, ერმილე დაიჭირეს. წარმოიდგინეთ, აი ეხლა ერთი დაახლოებით 10 წუთია, რაც პლეხანოვის ეხლანდელი აღმაშენებლის გამზირის პოლიციის შენობიდან გამოვიდა ერმილე, მას ჩამოართვეს ჩვენება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე გაძლევთ გარანტიას და წინასწარ გეუბნებით. თუ არა და ჩემი სიტყვები იწერება და დაიმახსოვრეთ. არც ერთი თავდამსხმელი დაკავებული არ იქნება. არც ერთ თავდამსხმელს პასუხს არ აგებიებენ. საერთოდ არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ ესენი არიან პორტირებული ნაცები, ესენი არიან სააკაშვილო და ეხლა კიდე არ დაიწყო ჩემთან ნაცნობების და მეგობრების გამოგზავნა, რომ ის დათო გაჩერდეს, ერმილე გაჩერდეს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და შალვა რამიშვილო, შენ მოგმართავ, შენი პოსტივის ჟურნალისტი არის ჩართული ამ საქმეში, რომ იცოდე. შენი პოსტივის ჟურნალისტი არის ჩართული ამ საქმეში, რომელმაც ეგრეთ წოდებული ნავოდკა მიცა, თუ სად იმყოფებოდა დათო ნემსაძე მარტო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან ამ ჟურნალისტს შენ ჩემო კარგო შალვა პასუხს აგებინე, ან არა და ეს ყველაფერი უფრო ღრმად წავა და უფრო ღრმად დასრულდა და ბიძინა ივანიშვილო, თქვენ როდესაც დღეს ინტერვიუს აძლევდით და მთელ საქართველოს ესაუბრებოდით, ბატონო ბიძინა ივანიშვილო, ზუსტად იმ დროს შეიარაღებული ძალების ვეტერანებს, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლ გმირებს თავს ესხმოდნენ თბილისის შუაგულში და სასტიკად უსწორდებოდნენ ფიზიკურად. მეტი სათქმელი აღარ მაქვს, ეს ქვეყანა აღარ არის, მხედრიონი კი არა, მხედრიონზე უარესი დაბრუნდა. მხედრიონთან რაღაცას მაინც მიუხედავად იმისა, რომ მხედრიონიდან არაერთხელ დაჭერილი ვარ, მხედრიონთან კიდე ვიღაცა რაღაცას ან ნაცნობს იპოვით, ან რაღაცას ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თქვენ ვინ ახართ საერთოდ? თქვენ მანქურთებო და თქვენ არაკაცებო. თქვენ ხელას ხო? ხაშლამის ნაჭრებს ჭამთ. მოგაჭამთ მაგ თავებს და იმ ტაკი მასხარებს კიდე, ხო? ტაკი მასხარებს. ეხლა მოდი მე გეტყვით. სააკაშვილის ხელისუფლების დროს აი ეს ღამის შოუ, აი რუსთავი ორზე რომ არის, ის ეს, აი ეს ტაკი მასხარები ყავდათ სუფარებზე, აი ესე რომ გაუკეთებდნენ, ცეკვავდნენ ახტიკოტე, იყვნენ ერთ ამბავში და ამის სანაცვლოდ არსებობს ამის დოკუმენტები, სტეჩკინი, გლოკი, ზიგზაუერი და ამ იარაღებს შუქნიდნენ. ზოგიერთი მათგანი თავდაცვის სამინისტროში ყავდათ გაფორმებული, წარმოიდგინეთ. მაშინ როდესაც აი ბატონ ჩაჩიბაიას, შინდისის გმირს ბავშვისთვის ფული დაჭირდა და 5 ლარი მიცა გენერალური შტაბის უფროსმა, წადი ბავშვს წამალი უყიდეო, ამათ 5000, 6000, 7000 ლარი ქონდათ ხელფასი, იცით რა რის გამო, რის გულისთვის? აი ესე რომ გაუკეთებდა, ახალაია, ესენი ცეკვავდნენ დავლულს. შემდგომში ყველას კარგად გვახსოვს, როგორ დაეპატრონენ, როგორც სარანჩები და მარადიორები, მკვდარი, მოკლული ბადრი პატარკაციშვილის იმედს და იმ იმედზე ოკუპაცია მოახდინეს ამ ნაძირლებმა და დღეს მე ვარ აი ამ ვიყავი სამწუხაროდ, ჩემი სირცხვილი არის ამ მთავრობის წევრი და მე მაქვს აი ეს ვირთხები, სუფრებზე ნანახი ეს ტაკიმასხარები მინისტრების და დეპუტატების აი ეს ხელის გაქნევაზე დღეს უკვე ქართული ოცნების ხელისუფლებაში როგორ ტაკიმასხარაობენ და რეებს აკეთებენ და დღესაც მათი ფარველობის ქვეშ არიან. და ეხლა ერთი რამე გამაგებიეთ ხალხო. ჩვენ რა ვქნათ ეხლა? ზონდერები თავზე დაგვესხენ, მივიდეთ პოლიციაში, დავწეროთ განცხადება, პოლიცია მასხარ დაგვიგდო. ვიღაც მასხარები თავზე დაგვესხენ, ხმა არ ამოვიღოთ, წავიდეთ პოლიციაში განცხადება დავწეროთ, პოლიციამ დაგვცინოს და გვითხრას რომ ისა. ვიღაცა ხვალ კიდე თავზე დაგვეცხმება, ჩვენ ოჯახის თავზე დაგვეცხმება, იგივე გავაკეთოთ. ხო? პირველივე ნაბიჯზე ჩვენგან იქნება ადეკვატური პასუხი. და ეს პასუხი იქნება ძალიან მწარე და ძალიან საშინელი. მაშინ, როდესაც მე ვერ მიცავ ჩემი სახელმწიფო კანონმორჩილი მოქალაქეები ვარ, დათო ნემსაძე მივიდა, მიცა ჩვენება რომ მას დაძევდნენ. ფეხებზე დაიკიდეთ დათო ნემსაძის ჩვენება. პოლიციელები გვემასხარებოდნენ იქ და რაღაცეებს გვეტინგიცე ტაკიმასხარობდნენ იქ რა. მანქანა ვერ ნახე. ხო, მანქანა ვერ ტაკიმასხარობდნენ. და რა ქნას ახლა დათო ნემსაძემ რომ ესე რამდენი ვიღაცა ბოდიში ამ სიტყვაზე იზორიას არ მინდოდა ეხა ვერ ვიტყვი იმ სიტყვას იზორიას რაღაცა მოუვა და იტყვის რომ მიდი დათო ნემსაძე ერთი ცემეთ, იმიტომ რომ ჩემ მეუღლეს არ მოწონს დათო ნემსაძე და მიდი ცემეთ, მერე ჩემ ბიძაშვილს არ მოწონს, ჩემ მამიდაშვილს არ მოწონს, მიდი დათო ნემსაძე იმის მოკრივის მსხალივით, ანუ გრუშას რომ ეძახიან, აცემინოს ამათ თავი? ომი გინდათ? ომი გინდათ? ხვალ შეიძლება ჩვენ დაგვიჭირონ იმათ მაგერთ, მაგრამ ეგეც არ არის პრობლემა. ომი გინდათ? ომს მიიღებ, ძალიან დიდი ბოდიში რომ ამდენი შეგაწუხე. მე მინდა მოგმართოთ, ეხლა მიმართო მინდა სამართალდამცავ ორგანოებს, ეს საქმე ბატონო ჩემო, გამოიძიეთ, დასაჯელები დასაჯეთ აუცილებლად უმკაცრესად დასაჯეთ და მინდა მიმართო ჩაჩიბაიას, მინდა მიმართო იზორიას, იქ რომ გიზით ძალად გმირები და რო აბლატავებთ, რომელიც პირველი გარბოდნენ ბრძოლის ველიდან. ის იმათ დაუხვედრეთ ბიჭო ხალხი და იმათ მოთხოვეთ და ისინი გაწიეთ ჯარებიდან, ისინი გაყარეთ, რა გინდათ მეტერნებთან. ან და რა მსახიობებს გვიხვედრებთ, რა მსახიობებს, არც ხვედნი, ხალხი მაინც დაგვიხვედრეთ, ნორმალური მოწინააღმდეგე მაინც შეგვახვედრეთ. მსახიობები, ტაკიმასხარებით აკეთებთ საქმეს. თქვენ ამისთვის ყველანი დაიჯებით და რაც შეეხება შინდის, რაც შეეხება ნიქოს, იქიდან რომ გარბოდნენ ჩინოსნები, ის არ შეგცებათ არც ერთს. ყველას გარწყევინებთ ჩემი ბიჭების სისხლს, რომელიც მიგვატოვეთ და იქ გარბოდით და რომ გითხარით დაგირეკეთ მიშველეთ მეთქი ხაშურში ვართო ასე მითხარით და დღეს პენტაგონში განანწესეთ ის კაცი პენტაგონშია ატაშეს ეს ვალიპარტელიანი რომელსაც ველაპარაკე ალყაში ვარ ძნებით ამეხუბათ მიშველე მეთქი და თავს უშველეო ხაშურში ვარო გოთვერანმა დედები გეტირებათ რა არტილერიის ჭურვი დაამადლეს კაცს სასიკვდილოდ არტილერიის ჭურვი.